თუ ეკლესია დაიცლება ძალაუფლებისა და სიმდიდრისგან, ის დაიცლება კრიმინალებისგან. რა თქმა უნდა, მდიდარ ეპისკოპოსებს ისე გამოჰყავთ თითქოს ამაზე საუბარი, მათთან კი არა რელიგიასთან დაპირისპირება არა და ეს პირიქითაა. სწორედ ეკლესიისთვისაა ეს გზა სასარგებლო. თუ ეკლესიაში არ იქნებიან კრიმინალები, გათავისუფლდება ადგილი რწმენისთვის და გულწრფელი მღვდლებისთვის. და იქნებ ასე რუსეთის გავლენების ინსტიტუტი ისევ გადაიქცეს ისეთ ინსტიტუტად, რომელსაც რუსეთს გმირულად შეწირული პატრიარქები მართავდნენ. თუმცა რელიგიის საკითხები არ არის პოლიტიკოსების საქმე და არც პოლიტიკოსების ნაბიჯებია ეკლესიის საქმე. ქართულმა საზოგადოებამ უნდა შეწყვიტოს ხარკის გადახდა საპატრიარქოსთვის, რომელიც გარიგებულია ხელისუფლებასთან, სადაც არის რუსული გავლენები, რომელიც ებრძვის თვითმართველობას, თანასწორობას, თავისუფალ არჩევანს და საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას.